ვისაუბრებთ თავისუფალ სივრცეს, მე ჟურნალისტი ვახო ხუზმიაშვილი ვარ საღამომშვიდობისა. ხვალ 102 წელი შესრულდება საქართველოს დამოუკიდებლობიდან. 1918 წლის 26 მაისს ეროვნულმა საბჭომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. 1921 წელს დაკარგული დამოუკიდებლობა 70 წლის შემდეგ ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით უზენა ესმა საბჭომ აღადგინა. 9 აპრილის სამებულთა სულები დაგვრცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. დამოუკიდებელმა საქართველომ ბევრი ომი ნახა, ბევრი გაჭირვებაც და ბევრი დაპირისპირებაც. რატომ ვერთიანდებით მაშინ, როცა ქვეყანას ძალიან უჭირს? რატომ არის ქვეყანაში მუდმივად დაპირისპირება? ის როგორ ესმის პატრიოტიზმი? დღეს თავისუფალ სივრცეში ანრი ბიბინეიშვილი, კახაბერ ცისკალიძე, კაკო ძნელაძე, ირმა სოხაძე, ასპატ ყაბლაძე, ნანა ჩაჩუა ერთმანეთს ხვდებით საღამოს ხრაზე თავისუფალ სივრცეში. მაშასე ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ანრი ბიბილეიშვილი და კახაბერ ცისკალიძე. მადლობა რომ მოხვედით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ანრი, პირველი შეკითხვა შენ მინდა დაგისვა. რამდენად ცხოვრობთ ჩვენ დამოუკიდებელ სახელმწიფოში და რამდენად გაქვს განცდა იმისა, რომ ჩვენ ვართ თავისუფლები? მოგესალმებით პირველ რიგში და სასიამოვნოა ჩემი ქალაქის, ჩემი აჭარის ტელევიზიაში პირველად ვარ და სასიამოვნო იყოს. რა ვიცი, გილოცავთ ხვალინდელ დღეს, ვფიქრობ მნიშვნელოვანი თარიღია, ეს არის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაული. ვფიქრობ, იმიტომ რომ ნოე ჟორდანიას ეს 1918 წლის მიმართვა თუ კი გადაკითხული მაინც ქაქ ადამიანს, ვფიქრობ, საერთოდ სხვა სიამაყე გეუფლება მაგ დროს და შემდეგ რა თქმა უნდა ბატონი ზვიად გამსახურდიას მიერ აღდგენილი ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. არ ვიცი, ერთი ალბათ საბუთი რას გვეუბნება და მეორე რამდენად დამოუკიდებლები ვართ. მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით დამოუკიდებელი სახელმწიფოს გარდა ყველაფერი ვართ, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ იმიტომ, რომ საგარეო პოლიტიკა ვფიქრობ ძალიან აქტიურია დღესდღეობით ჩვენს გადასაწყვეტ ბევრ თემაში, აი ბევრ რამეში, აი კონკრეტულად ბევრი თემაა, ამიტომ კონკრეტულად გამოყოფა მიჭირს, მაგრამ ჩემთვის ახლა ბოლო კონკრეტული ესეთი აღმაშფოთებელი რაც იყო, იგი ერთია ვთვლი თუ არა პოლიტპატიმრად, ამიტომ არავინ არ გაიგოს ეს უხეშად და რაღაცა მიკერძოვებულად ჩემი დამოკიდებულებიდან გამომდინარე. უბრალოდ ვერაფრით ვერ ხვდები, რატომ უნდა გესაუბროს დაუშვათ შენი ქვეყნის პოლიტიკურ პატიმარზე ან არაპოლიტიკურ პატიმარზე. ნებისმიერი სხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა შეიძლება იმათ რჩევა მოგცენ, მაგრამ ვიღაცის მითითებები აასრულო, ეს ალბათ ვფიქრობ. ასრულებთ მითითებებს, ესეთი განცდა გაქვს? ყოველ შემთხვევაში განაცხადი არ იყო, რა ვიცი, არ თქვეს, ორივე ძალა, რა ვიცი, თუმცა გითხრეს მერე ჩვენ რომ არავის არ გაუთვალისწინებია, ხელისუფლებიდან გითხრეს და პრეზიდენტმა მიიღო, ხო ეს განცხადება? ბევრი რამ გითხრეს, ბევრ რამეს გვეუბნებიან. ანუ არ გაგვთ განცდა, რომ დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრობთ? რა ვიცი, დამოუკიდებელი ქვეყანა ფიქრობ, საერთოდ სხვანაირად ცხოვრობს, ვახო. ჩემი სუბიექტური აზრია, მე ალბათ ასაკიც პატარა მაქვს, შესაბამისად ვერ ვილაპარაკებ იმ საქართველოზე, რომელიც საქართველოს ნამდვილად იბრძოდა დამოუკიდებლობისთვის. საბედნიეროდ ჩვენ დამოუკიდებელ სახელმწიფოში მოგვიწია ცხოვრება, თუმცა ეხლა ჩემს ბავშვობას რო გადავხედო, უკაცრავად და არც ნაკლები არ გამოგვივლია. ახლა შეიძლება ომის პირველ ხაზზე არ ვიბრძოდი და ასე შემდეგ, მაგრამ ბედური ბავშვობა იყო, ხო, რაღაცებისთან შედარებით, შესაბამისად რაღაცები ვიცით ისე თუ ასე და არ ვიცი რა, დღეს როგორ მე არ ვიცი, საზოგადოებამ გადაწყვეტს ალბათ ვფიქრობ, მაგრამ საზოგადოების აზრიდან გამომდინარე მგონია, რომ დღესდღეობით დამოუკიდებელი ქვეყანა გვერქმის აი ეს ფორმალურად. თქვენ რა გაცდა გახაბერ, რამდენად ცხოვრობთ ისეთ სახელმწიფოში, რომელსაც ჩვენ ვითხოვდით? უკაცრავად გახა, ბოდიში დავამატებ, დამოუკიდებელი როგორ შეიძლება იყოს აი ქვეყანა დაუშვათ, რომელიც აი დღესდღეობით ისევ ოკუპაციას ებიჯვის. ამაზე შემდეგ ვისაუბრებთ, აი თქვენ რა განცდა გეუფლებათ, რამდენად ვართ დამოუკიდებლები, რამდენად გვაქვს ის საშუალებები, რომლებიც აქვს თუნდაც დასავლურ ქვეყნებს, მაგალითად, რამდენად არის ამ ქვეყანაში დაცული სიტყვის, თავისუფლების გამოხატულება?
გამარჯობათ, მოგესალმებით და მიხარია აჯარის ტელევიზიაზე. დღეს თქვენი სტუმრად ყოფნა, მივესალმებით სრულიად აჭარას და სრულიად საქართველოს. საქართველო დამოუკიდებელია. ანუ ყველაფერი შედარებითია, მოდით ესე შევხედოთ. ვისთან შედარებით როგორ ცხოვრობდით, როდის ვიყავით, სად ვიყავით, როგორ ვიყავით, რა იყო თავისუფლება უფრო მეტი, რა იყო უფრო ნაკლები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე გაჩნია რა შევადარებთ თქო რა, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე რომ შევადაროთ თქო ევროპასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ჩვენ თქო ჩამორჩებით ამდენიმე სამწუხაროდ 10 წლეულ სოციალურ საკითხებზე არ მაქვს ახლა საუბარი. შეგნების და მორალის ამაღლება. პირველ რიგში, ალბათ, აქედან გამომდინარე უკვე რაღაც სტანდარტებთან მიდიხარ საზოგადოებრივი წესების მინიმუმ დღეს თქვათ დედამიწაზე. და არის ქვეყნები, რომელიც უბრალოდ არ ითვალისწინებს და მათთვის მიუღებელია რაღაც კანონები, კანონმდებლობა. ასე შემდეგ, ანუ ბევრი საკითხია, რომელიც თქვათ არის გამოსასწორებელი ან რაღაც სტანდარტებთან მისაახლოებელი. ხა რას ვეძახით სტანდარტს? ყველას თავისი სტანდარტი აქვს, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ არსებობს საერთო სტანდარტი, თქვათ, დედამიწის აქედან გამომდინარე. განათლება აკლია ყოველთვის ქვეყანას, რომელიც თქვათ თulis რომ ჩამორჩება. შესაბამისად, მნიშვნელოვანია ეს სფერო და სამწუხაროდ უყურადღებობას განიცდის მაგალითად სფერო შემოქმედებითი. კულტურა და ხელოვნება, რომელიც არის რეალურად ყველაფრის მაჩვენებელი, ბევრად დიდი, თქვათ, პიარის გამკეთებელი, ну ის რაც გვაქვს კულტურაში და მნიშვნელოვანია პატრიოტიზმი. რაშიც არის, აი ჩემი პატრიოტიზმი გამოიხატება მაგალითად იმაში, რომ მე ჩემს შემოქმედებაში გამოვხატავ ჩვენს, თქვათ, რაც გაგვაჩნია, იმას ფოლკლორის სახეს, თქვათ, ხელოვნების მხრივ, გულისხმობ თუნდაც სამოსის მხრივ და უბრალოდ შემოქმედებით პროექტებიდან გამომდინარე, რომ ის საქართველოს უწევს პოპულარიზაციას და ეს არის ჩემთვის, თქვათ, ამ შემთხვევაში ჩემი საშუალება პატრიოტიზმის მიმართ, რაც შეიძლება ვთქვა, რომ ვაკეთებდე ამ შემთხვევაში. და ყურადღება შემოქმედებას, ყურადღება კულტურას, რომელიც გაძლევს პირველ რიგში გარჩევადობას ზოგადად და შენი პირადი რაღაც ისტორიის მქონე ქვეყანა, რომელიც შეგიძლია რომ ევროპაში და ზოგადად დედამიწაზე შენი კონდეს, ესე ვთქვათ, მოთხოვნა თავისუფლების მიმართ, წესების მიმართ იქნება თუ სტანდარტებთან არის. გასაგებია, ვიდრე გავაგრძელებთ სტუდიაში საუბარს, მუსიკოსი ირმა სოხაძე მინდა შემოვიყვანოთ ღია ეთერში. საღამოშვიდობისა, ქალბატონო ირმა, მადლობა რომ გვერდთვებით გადაცემაში. ქალბატონო ირმა, თქვენ რა განცდა გაქვთ, როგორ სახელმწიფოში ვცხოვრობთ დღეს ჩვენ ყველანი ერთად? მეც მოგესალმებით, ვახო, მივესალმები სტუმრებს, ტელემაყურებლებს. მე რა ვიცი, მე მგონია რომ ნორმალურ გზაზე ვდგავართ ყოველ შემთხვევაში. ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, პირობითი, შესაბამისი რაღაც გარემოებებთან, ხო? აბსოლუტურად დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებებში არის დიდი ისეთი მეგა სახელმწიფოებიც ვერ არის. ჩვენ დამოუკიდებლობა გვაქვს. ჩვენ სიძლიერე გვაქვს. ჩვენ არა ვართ ძლიერი სახელმწიფო, რომ რაღაცა გადაწყვეტილებები მივიღოთ ჩვენ დამოუკიდებული ელემენტარულად სხვებზე. ხო, სხვების დახმარებაზე, სხვების კეთილგანწყობაზე, სხვების კეთილნებაზე. ჩვენ მივილტვით ევროპისკენ. თუ რაღაცები არ შევასრულეთ, ევროპა უარს გვეტყვის. ეხლა არიან ისეთი ძლიერი სახელმწიფოები, რომლებიც დიდმა ბრიტანეთმა მაგალითად დატოვა, ხო, გაერთიანებულმა სამეფომ ევროპა. ეხლა ეს მას რა რითემ უქრება და რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო, კიდე არავინ არ იცის და რანაირად მოუბრუნდება ქვეყანას ეს ბრექსიტი, ხო? არის 1000 ვარაუდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათ ეს გადაწყვეტილება ძალიან წყნარად მიიღეს. ახლა სხვათა შორის იტალიაც აპირებს რამდენადაც მე მოვკარი ყური. და ქალბატონო ირმა, სხვებზე რო არ ვისაუბროთ, ქვია რომ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფო და ამ დროს მეზობელ სახელმწიფოს ჩვენი ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული. აი რასთან გვაქვს საქმე? კულტურად აგრძელებენ. არა, ეგ სხვა თემაა, ხა ოკუპირებული რო ვართ, გასაგებია, ხა ვართ, იმიტომ რომ სწორედ ერთ ნაპირს მოვცილდით და ის ნაპირი არ გვიშვებს, გვეკაჩება თავისკენ და ხა მეორე ნაპირისკენ მივუწვით. ხო, ხედავ, რამდენი უფლება მოვალეობები გვაქვს, გასარკვევი ჯერ კიდე. არც ის ვიცით, მართლა რისი უფლება გვაქვს, არც ის გაგვირკვევია,
ამ გზაზე გავართ, რამდენად სწორია, რამდენად რეალურია ეს გზა, რამდენად მალე მიგვიღებს ის ოჯახი, საიდანაც მივუწვით. არც ის არის დასამალი, რომ მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს ამასობაში ცოტა რაღაცა იმედები გაუწევდა და სწორედ სხვანაირად უყურებენ. თუნდაც ეხლა ბოლო პერიოდის პოლიტიკური მოვლენებიდან გამომდინარე, ხო ძალიან ხშირად მესმის მე უკვე რომ რას ნიშნავს ეხლა თურმე ჩვენი იგივე პატიმრების გამოშვება, არ გამოშვება, რაღაცა შეფასება, ვიღაცასთან თავის მოწონება, თურმე ესების კანახით უნდა გავაკეთოთ? რაღა დამოუკიდებლები ვართ, ხო? ამას ვამბობ, ხო, ჩვენ არ ვართ ძლიერი სახელმწიფო. ჩვენ არ ვართ თვითმყოფი, თვითკმარი და თავისთავადი სახელმწიფო, რომელსაც აქვს იმის უნარი, რომ აი თქვას რომ ესეა ბატონო. აბა ნახეთ თუ ესე არ არის, მე სულ არ მაინტერესებს თქვენი აზრი, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ჩემი სასამართლოს, ჩემი მართლმსაჯულების და ჩემი სხვა ინსტიტუციების გამართულობაში. ქალბატონო ირმა, დღეს საუბრობთ აი იმ თემაზე, ვის როგორ ესმის პატრიოტიზმის ჩვენს ქვეყანაში. თქვენი აზრით, აი თუნდაც თქვენი კოლეგები, რომლებიც ხშირად ჩადიან თუნდაც რუსეთის ფედერაციაში, აი ამით ხომ არ ლახავენ საქართველოს ინტერესებს? მე გიყვი ეგ არის ყველას ინდივიდუალური გადაწყვეტილება. მე მაგალითად მივიღე გადაწყვეტილება და იცი შე რომ მე მოსკოვში ძალიან ბევრი სმელის ყავს, მაყურებელის და რა ვიცი, თაყვანისმცემელის ადასამალია და ბოლო ჩემი ჩასვლა როცა იყო, მაშინაც კი დარბაზი იყო სავსე და ვილდი ორკესტრთან ერთად გამოვედი ჩაიკოვსკის დარბაზში სადღაც კი არა და მე ხვეწებიან დღემდე რომ ჩამოდი. მე ვთქვი რომ მე ვერ ჩავალ, იმიტომ რომ ასე არ საჭირო, მაგრამ ვინც ჩადის, მე ერთი წუთით არ შემიძლია იმათი გამტყუნება, იმიტომ რომ იმათ აქვს რაღაცა თავისი აუცილებლობა. ჩადის კი იქ ვინც არის, თორე არა ნახაჭა, მიდი მოდის, ვინ არის ხა ასეთი გზაზე რომ მიდის და მოდის. ან იქ არიან ერთ-ერთი ქალბატონი ნანი, რომელსაც ახლა ეს ყოველგვარი განხილვის გარეშეა, ხო? იმიტომ რომ ასე იყო მუდამ და ასე იქნება, სანამ ასე იქნება ამის სურვილი. ყველა წვეთ ინდივიდუალურად, ვისაც როგორ გვინდა და ამის შეფასება პატრიოტული რაღაცა კუთხით, მოდი პატრიოტული კუთხით, იცი რა შევაფასოთ, აი რაც ახლა ივაპარაკეს ჩემმა წინამორბედმა გამომცემლებმა, ჩემმა ძვირფასმა კოლეგებმა, მოდი ჩვენ ჩვენი თავი აქვე დავაფასოთ და ჩვენ აქ დავაფასოთ. ჩვენ არავისგან არაფერს არ მოვიტყობთ, იცით რაც არ ვიმსახურებთ და რაც არ გვეკუთვნის. მე მაგალითად სერიოზული პრობლემა მაქვს ჩემს კონცერტებთან, ჩემს რაღაცა გაკეთებულის მაყურებლამდე მიტანასთან დაკავშირებით. ვისთვის წერო სიმღერები, ვისთვის ვიყო ფორმაში, ვისთვის ვიმღერო, დაუკრა, ყოველდღე ვიმეცადინო, რატო რომ ჩემ მეუღლეს და შვილიშვილებს უმღერო? ამას ისიც გავაკეთე. ხო, ეგეც არ არის ცუდი, მაგრამ ეგ არ არის თავარი და ასეთ ყველაზე დიდი რა ჩვენ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ჩვენ ჩვენი ერისთვის ვიხსნით, აქ თუ ვართ, აი სწორედ ეგ მინდა ვთქვა, იცი? ვარ გავმივართ და იქიდან რაღაცა ან გაკიცხვის და ან რაღაცა ზედმეტი აღტაცების ობიექტი ვარა ვარ. მოდი ესე რომ იქნება, აქვე დავაფასოთ და ერთ-ერთი. აქვე მივხვდეთ, ვინ არის პროფესიონალი, ვინ არის მაგარი თავის საქმეში, ვინ ნაკლებად არის. აი ამ რაღაც ფავორიტულ სისტემას რომ ჩემია და მე ამას მინდა ამ კონცერტში გამოვიდა იქ და შენთან არ ახარ ავტორიტეტული და პროფესიონალი დიაგნოზის განსაზღვრო ობიექტურად. ასეთებია რომ საერთოდ ხელოვნება სუბიექტურია, მაგრამ ნუ არის რაღაცები, რაღაცა ნამდვილად კარგია, ნამდვილად ხალხს უყვარს და ისი არ არის დაფასებული, ისი არ ჩანს. აი ეს არ უნდა ხდებოდეს ჩვენ სადაც ქვეყანაში. თავარი რა არის, იცი ამ ლირიკას რო გადავუხდიო. დარბაზები არ შეიძლება, აი წინა ხელისუფლება ეს სულ შეგნებულად დააკეთა, რომ დარბაზები დახა და მიუწვდომელი. იმიტომ რომ ვის აწყობდა და ესე ფავორიტული სისტემა იყო მაშინაც გადასამალია, მათიანი ვინც იყო, იმათ უნდა დაემართა კონცერტის ალბათობა მე ამ თემაზე პირობას გაძლევთ რა უჭირთ, მოდით ასე ვთქვათ, ხელოვან ადამიანებს სპეციალურ გადაცემას მიუძღვნი. მე მინდა რომ ეს არ არის ხო, ჩემ მესამე პირდები და მოდი რა გავაკეთე. იბერიაში ხო გავაკეთე. იბერიაში გაძლევთ ამის საშუალებას და აჭარის ტელევიზიაში პირობას გაძლევთ რომ გავაკეთებ აუცილებლად. დავამთავრებ, არ შეიძლება დიდი საკონცერტო დარბაზი, ფაქტობრივად ერთადერთი საკონცერტო დარბაზი, თან შენ თეატრების ძვირია, მაგრამ ნუ მეტად ხელმისაწვდომია. არ შეიძლება საკონცერტო დარბაზი 25000. ქალბატონო ირმა, და მერია 10000 გაკლდეს ერთ კონცერტში. თქვენ როგორ გესმით პატრიოტიზმი? სიტყვა პატრიოტიზმი, აი როგორ ესმის ირმა სოხაძეს? აი აქ მესმის პატრიოტიზმი, რომ არც არ გაიქცე, დაბერდეს შენ ქვეყანაში, იყოს შენი ხალხისთვის მაქსიმალურად სასარგებლო, გიყვარდეს, სიგიჟემდე შენი ქვეყანა და შენი ის ქალაქი, სადაც ცხოვრობ და მაქსიმუმი აკეთო შენი თანამემამულეები გახდა ქალბატონო ირმა თუნდაც იმიტომ რომ ოჯახები გადაერჩინა და წავიდა ჩვენს მაგას ვამბობ, მე არ განვიკითხავ არავის და არ ვკითხავ აბსოლუტურად ყველას აქვს თავის არჩევანი, მაგრამ მე ასე მესმის პატრიოტიზმი და მე მოუწოდებ ჩემ თანამემამულეებს რომ
ასე გამსაჯოთ, იცი? აქ ვინც დარჩა, იმიტომ დარჩა, რომ აზე არ მოუარა თავის კარიერას, ასე კი ნუ ვიტყვით. ვთქვათ, რომ რა მაგარია, რომ ესეთი პროფესიონალი არ დარჩა. აქ აკეთებს ყველაფერს და მოდი რა, მივცეთ საშუალება. 3 წელიწადში ერთხელ მაინც კონცერტი გამართოს. ხტები რას ვამბობ? დარბაზი ჩაბნელებულია და ის მიუწვდომელი. როგორ ჩანს, ძალიან მოგენატრა ხალბატონო ირმა კონცერტის შეტარება. ძალიან. რა თქმა უნდა მომენატრა, იმიტომ რომ აი მე 6 წელია უკვე დიდ დარბაზში კონცერტი არ გამიკეთებია და საშინლად რგუნავს, მაგს ბევრი ახალი სიმღერა, ახალი რაღაცა ჩანაფიქრი, ჯერ კიდევ ძალიან კარგად შემიძლია ეს მივიტანო, ხა ჩემ ვარსკვლავის კონცერტი გახსოვს შენ და არაერთხელ გავუშვია ბევრ ტელევიზიას, ხო? და აქედან გამომდინარე არ მინდა ამაზე დავამთავრო და გაჩერდეს ჩემი კარიერა. ხტები, მე აქ ვხედავ კარიერას. მე ასეთ გაქცევა არ მინდა, მაგრამ მე მინდა რომ აქ მქონდეს იმის საშუალება, გავმართო 2 წელიწადში ერთ, რატო ყოველ წელს არა, მაგრამ 2 წელიწადში ერთ, კარგი, ძალიან ხარისხიანი. გასაგებია. აი ამის საშუალება. გასაგებია ხალბატონო ირმა, რომ მიიღეთ განათლებაში მონაწილეობა ძალიან დიდი მადლობა. ხვალინდელ დღეს ყველას ძალიან მიყვარს, ხვალინდელი დღე ძალიან მიყვარს. ბათუმი, თბილისი და მთელი საქართველო და შემოგვიძლია. ანრი, რა მინდა იცით კითხოთ, გვესმის ხომ აი თუნდაც Facebook-ში ვკითხულობთ, პატრიოტიზმზე საუბრობენ, ქვეყნის სიყვარულზე საუბრობენ და ამ დროს ვხედავთ, რომ სიძულვილის ენით საუბრობენ ადამიანები Facebook-ში. აი რა კატეგორია ეს? აი როგორ ხსნით თქვენ აი ამ საკითხს? სანამ კონკრეტულად პატრიოტიზმზე გადავალ, წინ უბრალოდ წინა დამოუკიდებლობას მინდა დავამატო, ჩემი კიდევ რაღაც მოგრძალებით პატარა აზრი. იცით რა არის, გულდასაწყვეტი კონკრეტულად რა არის? აი ჭეღოროპოღორ ადამიანზე პატიმარზე ელემენტარული რაღაც რჩევებს იძლევა. ნუ პირობითად ვამბობ, არ მინდა უბრალოდ სახელი გვარებით მოვიხსენებინ, მე ისევ მიკორძებულად რო არ ჩაითვალოს ჩემი აზრი, იმიტომ რომ მე კონკრეტულად თავისუფალი ხართ აბსოლუტურად. არა, ადამიანებთან მაქვს ჩემი დამოკიდებულება მათი პოლიტიკური ცხოვრებიდან გამომდინარე, მათი დანაშაული, რომელიც საქართველოს წინაშე აქვთ ისტორიულად. აი ამიტომ არ მინდა მიკორძებულად გამომივიდეს მეთქი და უბრალოდ ვამბობ, რომ როცა პატიმრით ადამიანი ინტერესები იგივე გაერო, იგივე ევროპა, იგივე ამერიკა და უცებ ყოველ წამს, ყოველ წუთს, ყოველ დღე იწევს საზღვარი. არის იმის საშიშროება, რომ უფრო მეტი 20% კიდე მიემატოს და ამაზე უბრალოდ შეშფოთებული ხარ და სხვა არანაირი განცხადება არ არის, ცოტა სირცხვილია, ამიტომ მიჩნდება ის კითხვა, თორე ეჭვი არ მეპარება არც მე და არც ახის დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველი ადამიანი არის დარწმუნებული მაშინ, რომ დიახ, ჩვენ დამოუკიდებელი ერი ვართ და დიახ, ჩვენ ამისთვის ვიბრძოდით და ამისთვის გავაგრძელებთ ყოველთვის ბრძოლა და ეს რო სურვილია, ნათელია ყველასთვის, რომ რა თქმა უნდა ეს ასეა. რაც შეეხება პატრიოტიზმს და სიძულვილის ენას, ვფიქრობ, რომ არასწორმა პოლიტიკა მიიყვანა დღეს საქართველოს. საიდან შემოვიდა ეს ტენდენცია იქ ქვეყანაში? მარტივია. აი, ჩემი შეიძლება მცდარი აზრია. როგორ შეიძლება? ხა მაგალითად სიძულვილის ენაზე ვსაუბრობთ. 26 მაისის მონაწილე ვარ, ყველაფერს თავი დავანებოთ. დიახ. 26 მაისის მონაწილე, რომელსაც ნინო ბურჯანაძე და უსეთ იმ კონკრეტული აქციის ორგანიზატორი მეუბნებოდა, რომ საქართველოს ბედი აქ წყდება და მე აი ესე ბრმა არ წყდებოდა ბედი იქ? იცი რა, ნუ ეხა მე აი სცენარ დავუშვათ როგორ აღექმება ეს, აი წყდება და მე აბსოლუტურად ბრმად მინდობილი ნინო ბურჯანაძეზე იქ ვიდექი და ვათენებდი, ვაღამებდი და დაგვარბიეს, მოგვიკლეს ადამიანები, დენდარწმუნად გამოვაცხადეს, ყველაფერი იქნეს. თუ გავიდა რამოდენიმე წელი 2011 წლის შემდეგ და ეხლა იმ ადამიანების პოზიციას იზიარებს, რომელი ადამიანებისგანაც იმ აქციის დარბება მოხდა და ეს მონაცვლეობითია გუშინ წინდელ ხელისუფლებასა, გუშინ დელსა თუ დღეს თუ მომავალშიც იგივე იქნება თუ ეს რა არ შეიცვალა. შესაბამისად დღეს იმდენად აქტიური პოზიცია აქვს პოლიტიკას ჩვენს ცხოვრებაში, რომ ეს უკვე ბადებს მე და შენს შორის, თუ კი ჩვენ სხვადასხვა პოზიცია გვაქვს, რატომღაც რომ ერთმანეთს აი პირდაპირ მნიშვნელობით ტრად გადავეკიდოთ. აი ახლა გუშინ მაგალითად ჩემდა ხალბათ ჩემდა სამარცხვინოთ, იმიტომ რომ ვიღაცა იქ ადამიანს რა თქმა უნდა დაფარული Facebook-იდან წერს რომ ახლა რა გენაღლება ბეძინას ფარველობაში ხარ სიძულვილის ენა მაგინო მირჩევნია ვიდრე ეგ მითხრა. იმიტომ რომ ჯერ ერთი რო ტყუილია, მე მეორე რომ არასდროს არ მინდა ვიცხოვროთ, მით უმეტეს რომ პატრიოტიზმზე საუბრობთ, არასდროს არ მინდა ვინმე სისტი ვიყო. ხაზგასიმთ მინდა ამაზე ვისაუბრო, რომ არასდროს ჩემს ცხოვრებაში არავისტი არ ყოფილ ვარ და არც არასდროს არ ვიქნები. ეხლა ვიღაცების თვალიდან ჩანს დღეს მაგალითად, რომ იმიტომ რომ წინა ხელისუფლების დროს მე რადიკალურად მათი წინააღმდეგი ვიყავი, თუმცა ამავდროულად არასდროს არ დამიკარგავს მათი გადადგმული ნაბიჯები საქართველოს საკითხდღეოდ, რაც გაკეთდა.
რაც რა სტარტიც ჰქონდა ამ პოლიტიკურ ძალას, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიდა იქამდე, რომ კონკრეტულად ჩემი ადამიანი, ჩემი ფსიქოტიპი ამას ვერ იტანს, რაც დაუშვათ იყო იმ დროს. კვლავ ჩაგვრა თუ აღარ დავიწყებ ამას ჩამოთვლას. იმიტომ რომ იმათი წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ მე მათი შიში გამიჩნდა, იგივე რევანშის, იგივეს გამეორების და ვარ მათი წინააღმდეგი, რატომღაც საზოგადოების რაღაც ნაწილი და მადლობა ღმერთს, რომ ძალიან მცირე, თulis რომ აუცილებლად უნდა ვიყო ქართული ოცნების მომხრე. რეალურად საქმე საერთოდ სხვაგან მიდის. რეალურად ჩემი კონკრეტული სურვილი არის საქართველოსთან და მის ხალხთან. რატომ გონია რომ პატრიოტიზმი არის დიახ შენი ქვეყნის და ხალხის სიყვარული? მხოლოდ იმიტომ რომ ყოველთვის ჩემი ნებისმიერ ჯერ საერთოდ ვინა ვარო მე მომისმინოს, მაგრამ თუ კი აზრს სადმე გაეძლევა საშუალება რომ აზრი თქვა, ჩემი აზრი ყოველთვის ემსახურებოდა ხალხს და თავის ქვეყანას, იმიტომ რომ ვფიქრობ ნებისმიერი ადამიანი, მათ შორის ხელოვანი, პოლიტიკოსი იქნება თუ რა მნიშვნელობა საზოგადო მოღვაწე იქნება თუ სპორტსმენი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს, უნდა ემსახუროს სამშობლოს, თავისას და თავისი სამშობლოს ხალხს, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი, ყველაზე დიდი ქვეყანაში არის ხალხი, რომელიც საბოლოო ჯამში ყველანაირ ანალიზს აკეთებს და ყველას თავის სახელს არქმევს. პატრიოტიზმიც ეს არის, რომ დღეს აი ამ პოზიციაზე ვარ და დღეს საქართველოს ეს სჭირდება, მაგრამ უცებ ხვალ პოზიციას ვცვლი, იმიტომ რომ გუშინ მე მაწყობდა, ქვეყანას კი არა, მე მაწყობდა. დღეს მე აღარ მაწყობს, მაგრამ ეხლა მეუბნები რომ ქვეყანას აწყობს, როგორ ეხლა რაღაცა მაპატიეთ რა პატრიოტიზმზე როცა საუბრობთ, მაშინ ვიტყვი რომ როცა მურმანდუმბაძე გამოადა სამშობლოს კეთილდღეობაზე მელაპარაკება, იქ ან ჩემი პატრიოტიზმი და ქვეყანა ყავდია. ეხლა როგორ ადააშავა ხელი რო უხმებოდა გუშინ წინ ადამიანს დაუშვათ ნაციონალების შემოხვაზე და დღეს ხელშეკიდებულები ერთად განან და მოძღვრავენ რომ საქართველოს რომ გადარჩეს ჩვენ მათ უნდა მივცეთ ხმა. ეხლა რაღა პატრიოტიზმზე შეიძლება ვისაუბრო. მოდი არ არის მურმანდუმბაძე აქ. როცა თუ გინდათ პირისპირ დავსხდეთ და ორ სამ კითხვას დავუსვამ და თუ ექნება სურვილი მურმანდუმბაძეს ადრე რატო ექნება ეხლა მის საწინააღმდეგოდ თან ობიექტურად რო ისაუბრებ, როგორ შეიძლება ახლა სურვილი კონდეს. გასაგებია. თქვენ როგორ გონიათ, აი ეს ადამიანები, ვის ერთი ხელით გვესაუბრებიან სამშობლოს სიყვარულზე, პატრიოტიზმზე და მეორე ხელით აი ვთქვათ, კლავიატურას კრეფენ და სხვა ადამიანს აყენებენ შეურაცხყოფას, სიძულვილის ენით საუბრობენ. აი ეს რა კატეგორია არის? განათლება ზოგან ახსენე. ანუ განათლების პრობლემა არის? რა გვაკლია რომ საუბრობდი და გიპასუხე რომ ჩემი შეხედულებით, ჩემი აზრით ეს არის შეგნებისა და მორალის ამაღლება რა და განათლება ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა. არ შეიძლება ჩვენ დამოუკიდებლობას ვითხოვდეთ, გვინდოდეს დამოუკიდებლობა და ერთმანეთის მიმართ კონდეს აი ესეთი ზიზღით დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ რომელიღაცა მხარე რაღაცა პოზიციას წარმოადგენს და მეორე მხარისთვის მიმდენად მისაღებია რომ შეუძლია რომ ზიანი მიაყენოს, თუნდაც სიტყვიერი, თუნდაც ფიზიკური, რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ ჯერ კიდევ ვერ გავიზარდეთ, მოდი ვთქვათ იქამდე, რომ საერთოდ პრეტენზია გქონდეს, ასე ვთქვათ, რაღაც თუნდაც ევროპის, ხვდებით, ყველა ქვეყანას თავისი პრობლემა აქვს, რა თქმა უნდა, გასაგებია, მაგრამ ჩვენ, აი რაც ვახსენე, პირველ რიგში არის ეგ, როცა ჩვენი შეგნება მივა იქამდე, რომ ერთმანეთში არა ზიზღით იყოს შეურაცხყოფის მიყენება და უბრალოდ ზიანის მიყენება ფსიქოლოგიური თუნდაც ადამიანის და არამედ ეს იყოს განხილვის საკითხი, განმარტვის საკითხი და რა თქმა უნდა არგუმენტებით ამ მსჯელობიდან გამომდინარე ვთქვათ უკეთესობის გადაწყვეტა ეს იქნება ჩვენი ეს პოზიცია ამაღლება ასე ვთქვათ და წინსვლა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ერისთვის და ხალხისთვის. მე იმედი მაქვს ძალიან დიდი რომ ჩვენ ასე ვთქვათ სიტუაციიდან მაინც ვფიქრობ რომ გამოვალთ, იმიტომ რომ უბრალოდ უკვე დიდი ხნის ერი ვართ და ვფიქრობ რომ საზრიანობამ გადაგვარჩინა ჩვენ ყველა შემთხვევაში. ხა იყო ისევ შერჩევითობით ვამბობ შედარებითია თქო რატომ ახსენე, იმიტომ რომ რომელიღაც საუკუნეში არჩევდნენ რომელიღაც ქვეყანას, რომელიღაც საუკუნეში არჩევანია სხვა ქვეყანაზე, ვთქვა, დამოკიდებულებაზე ვამბობ რა და
დღეს თქვა სტანდარტები უფრო გაიზარდა და უკვე ერთ ქვეყანას კი არა, მოდი ესე ვთქვა, თითქოს ევროკავშირს ვადარებთ, ხო? იქ სადაც თქვა საერთო ჯამში საუკეთესო ასე ვთქვა შეხედულება აქვს თითქოს და ნუ აქედან კანონმდებლობა, აქედან გამომდინარე, ვთქვა ვედრებით, ხო? ჩვენი არ უნდა დავკარგოთ პირველ რიგში. და ჩვენ სამწუხაროდ ეხლა გადაუხვია იმამც თემიდან გამომდინარე, მაგრამ ეს რაღაცა პრობლემებია, ის განათლების საკითხი და რაღაცა რომ ჩვენ უბრალოდ რაღაც თაობები გვეკარგება. რაღაც თაობა რაღაც დროში გარბის ქვეყნიდან და მე უჭირს დაბრუნება და მისი თაობა უკვე აღარ არის ასე ვთქვათ საქართველოში მაცხოვრებელი და საქართველოზე მიუხედავად იმისა, რომ რაც ანუ გული შესტკიოდეს, თუმცა პატივცემ ყველას და მივესალმები ყველა ემიგრანტს, ისინი ყველანი იძულებით არიან ქვეყნიდან წასულები, ხო და ძალიან ბევრი პატრიოტი ადამიანია იქ, რომელიც უფრო მეტად კიდევ შეიძლება პატრიოტი იყოს რომელიმე აქ მყოფ მაცხოვრებელზე. და ძალიან დიდ პატივცემ მათ და ისევ ეგ თემაა თქო რა, რაღაცა უყურადღებობა, რაღაც სფეროების მიმართ და არასწორი დამოკიდებულება ანგრევს ჩვენს ქვეყანას, ანგრევს მომავალ თაობას და აქ უნდა ვეძებოთ კიდევ გასაგებია. და ნანა ჩაჩუა უნდა შემოვიყვანოთ ახლა ფსიქოლოგი პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა, ხალბატონო ნანა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ხალბატონო ნანა, თქვენ როგორ შეგიძლიათ გვითხრათ, რამდენად ვართ დღეს ჩვენ ყველანი დამოუკიდებლები ამ ქვეყანაში, ვინც ცხოვრობთ? დიახ, დამოუკიდებლობა მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმებით ყველა თქვენს ტელემოყურებელს და გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს. თქვენც ასევე. დიახ, დამოუკიდებლობის დეფინიცია რაც არის, ყველამ კარგად იცით თქვენ, მაგრამ ეს არის განსახილველი საკითხი პიროვნულ დონეზე, დამოუკიდებლობა და ინდივიდუალურ დონეზე და დამოუკიდებლობა სახელმწიფოებრივ დონეზე. დამოუკიდებლობა არის მაშინ, როდესაც მე ვარ თავად ჩემი ყველა გადაწყვეტილების ავტორი. ასეა ქვეყანაც, ასეა ინდივიდუალურ დონეზეც. რამდენად არის ჩვენი ქვეყანა თავის გადაწყვეტილებებში დამოუკიდებელი, ეს კარგად ჩანს ჩვენს ყოველდღიურობაში და მით უმეტეს ამ ბოლო პერიოდში. ხალბატონო ნანა, თქვენ ანალიზს აკეთებთ, რამდენად არის საფრთხის შემცველი თუნდაც რუსული პროპაგანდა ქვეყანაში, რომელიც მოდით ვაღიაროთ რომ მუშაობს? დიახ, ყველა პროპაგანდა არის საფრთხის შემცველი, თუ თავი შენი არ გახლავს. ადამიანს აქვს კრიტიკული ცნობიერება ინდივიდუალურ დონეზე, ხოლო სახელმწიფოს აქვს თვითონ და ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი ცნობიერება. ყველაფერს მაინც პასუხისმგებლობა ეს თვალსაზრისით, ყველაფრის წინაშე მაინც პასუხისმგებელი არის ის, ვინც ახდენს აზრების ტირაჟირებას და აზრების მოკრებას. დღევანდელი მაპატიეთ დიდი ბოდიში, მაგრამ უნდა ვთქვათ, თანამედროვე ჟურნალისტიკა და ეს არ არის ჩემი აზრი მხოლოდ, ცნობილი ფრანგი სოციოლოგი, რომელიც ლაპარაკობდა, ჟან ბოდრიარს მოგახსენებთ და ის ჩვენი თანამედროვე, აგერ 2007 წელს გარდაიცვალა, დიახ თანამედროვეა, ლაპარაკობდა, რომ ჩვენ ცხოვრობთ მედიის მიერ შექმნილ სინამდვილეში და ჩვენ გვიწევთ სიმულაციებში და სიმულაკრებში ცხოვრება. იმიტომ რომ ძალიან უხვად არის ინფორმაციები, ძალიან ჭარბა და ეს ინფორმაციები არის ძალიან ხშირად ურთიერთგამომრიცხავი. და ყველაზე მეტად რაც ადამიანს დღეს უჭირს ძალისხმევა იმაზე, რომ გამოარჩიოს ამ ინფორმაციებიდან, რომელია ჭეშმარიტი და რომელი არის ყალბი. ამიტომ ეცეთ რა არის, იმდენად უხვია, იმდენად ჭარბი არის ეს ყველაფერი და ყოვლის წამლეკავი ინფორმაციები არის, რომ ადამიანი ამ შემთხვევაში ძალიან რთულ მდგომარეობაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ კრიტიკული ცნობიერება ფუფუნებაა. ეს ერთგვარი
ღმერთის საჩუქარია, რომ ადამიანს ეს გააჩნდეს, ასე აღარ არის. ამიტომ მასები ძირითადად იმ ინფორმაციას დაეხარბებიან და დაეწაფებიან, რომელიც უფრო ადვილად არის მისაღები, მარტივად მისაღები. აი როგორც სერიალებს უფრო მეტი მაყურებელი ყავს, ვიდრე კლასიკურ ფილმებს, ხო? ეს ძალიან ისე. გემოვნება ხო არ დააგვიქვეით და ამიტომ ხო არ ხდება, ქალბატონო? ეხლა ისეთი გემოვნება, თქვენ მე გისმენთ გადაცემაში და იქ ითქვა ცოდნის დეფიციტზე. მაგრამ ცოდნის დეფიციტი არის ღირებულებებთან მიმართებაში ძირითადად. როცა სოკრატე ლაპარაკობდა იმაზე, რომ ცოდნა სიკეთეა, ღირებულებების სიკეთეზე არის ლაპარაკი. ღირებულებების, იცით? ჩვენ ღირებულებების დეფიციტში ვარ. რა არის გამარჯვებული თანამედროვეობაში? სიცრუე, სიყვარული. ერთხელ ერთ ინტერვიუში მკითხეს, რომ თანამედროვეობა რითი ხასიათდება, თანამედროვე ადამიანი რა მდგომარეობაში არის, და მე ვპასუხე, რომ თანამედროვე ადამიანი არის დაღლილი, მოტყუებული და შეშინებული. ეშინია სიღარიბის. და ეს რომ სიღარიბის ეშინია, ამაზე ერთი გერმანული გამოცემა წიგნი არის ესეთი, რომელსაც ქვია და ქართულადაც ითარგმნა, კავკასიურ სახმა თარგმნა, არაერთხელ მეთქვამს ეს წამე ალტერნატივა, ასეთი ძალიან საინტერესოა და იქ ლაპარაკობს ერთი ბუნდესტაგის წევრი არის და მეცნიერი არის, რომ ეს ლაპარაკობს, რაც უფრო მეტად დიდრდებით, უფრო ღარიბ. და ერთის გამდიდრებას ათასობით და ქალბატონო ნანა, ისე საინტერესოდ საუბრობთ, არც მინდა რომ შეგაწყვეტინოთ, მაგრამ მინდა რომ კითხვა დაგისვათ, რომ მოვასწროს, ჩვენი დრო შეზღუდული არის და ამიტომ მინდა კითხოთ. ის რაც ხდება დღეს ჩვენს სახელმწიფოში, ჩვენს ქვეყანაში, ეს ბუნებრივიც იყო, აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, რომ ასეთი სიტუაცია იქნებოდა და ბუნებრივად ხდება ის რაც ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში? იცით რაც ხდება? უკვე ის კანონზომიერია, რადგან უკვე არის. ფაქტია, ხო? როცა ფაქტი არის, ესე იგი ბუნებრივია და კანონზომიერია. მაგრამ ამ კანონზომიერების საფუძველი რა არის? რა განაპირობებს? განაპირობებს ის, რომ ჩვენ თვითონ, მარტო ჩვენ ქართველობას არ ეხება, ქართველობას ერთი თავისებურება ეხება, ერთი სპეციფიური რამე აქვს და ამაზე ეხლა მოგახსენებთ. აი ქართველობას გვართმევენ ალბათ ხშირად მოგისმენიათ, აი ეს რა ცნება არის? ქართველობას გვართმევენ, ცოტა ეს ისეთი ფრაზა არის, რომ მე დიდად რო გითხრათ, მოხიბლული ვარ ამ გამონათქვამით, არა, მაგრამ ქართველობას გვართმევენ, ვერავინ ვერ წაგართმევს, თუ თავი შენ გახავს, როგორც რუსთაველი ამბობდა, უკვე მე რამდენად გეუბნებით მე თქვენ, მაგრამ ის რომ ადამიანი, დღევანდელი ადამიანი ძალიან დაღლილია, ეხან ვაბუდი და იმასაც დავამთავრე. დაღლილი არის და შეშინებულია. შეშინებულია სიღარიბის შიში არსებობს. დიდრებს უფრო ეშინიათ გაღარიბების, ღარიბებს თავისთავად ეშინიათ, იმიტომ რომ ყველაფერი დამოკიდებული არის ახლა მატერიალურ შესაძლებლობაზე. შენი ჯანმრთელობა იმღერება, რომ იგიხო, რომ ცუდო, რომ შენი ხმა იყოს ხმა, ესეც კი არის, ხო? დაღლილია, შეშინებულია. მე დაღლილია. დაღლილია ამ შიშითაა დაღლილი და მოტყუებული არის დემოკრატიით, ეგრეთ წოდებული დემოკრატია. დიახ, მოტყუებული ადამიანი და აი ამ პირობებში და ამ სიტუაციაში მხოლოდ რას ნიშნავს მოტყუებულია დემოკრატიით? ანუ არაკეთილსინდისიერება არის პოლიტიკაში, ამის თქმა გინდათ? ძალიან დიდი. აი თქვენ შეხედეთ ახლა ერთ-ერთი პერსონა, რომელსაც რაღაც გარკვეული პოლიტიკური მიმართულება ჩამოაყალიბა და ძალიან აქტიურად არის დღეს პოლიტიკაში, რო შევხედე გამეცინა და გამახსენდა სულხან საბა ორბელიანის იგავარაკი მელი მოცხრად. როცა უნდა რომ წავიდეს იერუსალიმში, ხო გახსოვთ ეგ იგავარაკი? აი იმ ადამიანს პოლიტიკაში რა უნდა? თუ არა პირადი სარგებლობა. რომელ პოლიტიკოსზე არის საუბარი, ქალბატონ ნანა? იქნებ გითხრათ. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ფსიქოლოგი იტყვის ამას? არა. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ მხოლოდ მოვლენაზე,
მხოლოდ ფენომენზე და არა პერსონაზე. გასაგებია. აბსოლუტურად. მადლობა ქალბატონ ნანა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა მსახიობი ასმათ ყაბლაძე შემოგვიერთდება. საღამშვიდობისა ქალბატონო ასმათ, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ქალბატონო ასმათ, რადგანაც ცხოვრობთ ჩვენ დამოუკიდებელ სახელმწიფოში, როგორი განცდა გაქვთ თქვენ? მოტყუებული ვართ ჩვენ. არავითარ დამოუკიდებელ რას ნიშნავს მოტყუებული? დამოუკიდებელი ჩემი ქვეყანა იყო, მენშევიკების ერთი წელიწადიც არ იყო. დამოუკიდებელი იყო ცოტა ხანს ზვიადის დროს. აი როდესაც გამოცხადდა დამოუკიდებლობა. ეხლა რანაირად არის დამოუკიდებელი, როდესაც ჩემი ბედის, ჩემი ქვეყნის იმაწყებ თითქმის ევროპის ყველა ქვეყანა და ამერიკა. რანაირად ყველა ჩვენ გვანახოთ, ყველა თვითიქნებ, ესე არ გააკეთოთ, ეს იგი. ასე რომ ეს საიდან არის დამოუკიდებელი? არავითარ შემთხვევაში არ არის მოტყუებული ვართ უყალა. მე არ ყვდები ბატონო. ვინც იტყუებს თავს და იძახის რომ დამოუკიდებელია, ტერიტორია არავის არ წაუხმევ, რა წაუხმევ 20% წაიღო სხვა. რამდენჯერ უნდა შეიძლებოდეს ჩვენი ამ საწუნავი პატარა ქვეყნის ტერიტორია გაგლიჯოს ყველა. იქით თურქეთს არ წაღებული, იქით აზერბაიჯანს არ წაღებული, საინგილო და ის იქით აი დედავება ვიღაცაკი ჩასაფრებულია, იქით ოსეთიო ქალბატონო ასმათ. დღევანდელობაზე ვისაუბროთ, ეს არ მომხდარა ახლა ხო? დღეს აი რამდენად გაქვთ განცდა რომ ამას ვიძახი რომ ნელ-ნელა ყველაფერი დავკარგეთ. ეხლა კიდე დავიდგარეს გედავება ვიღაცა ხო? მე სხვა რაღაცას მოგედავება და ყიზლად არ არიან. ერთმანეთის ჭამაში არის ხალხი ეს თავობაში მომძდარი ხალხი. შეიძლება 25 წელიწად დეპუტატი იყო. შეიძლება კიდევ დეპუტატობა კარგი გეყოფა, გაგვარებოთ თავი. ვიღაცა ახალგაზრდებმა არ არის ნეტა ჩემ ქვეყანაში ისეთი ახალგაზრდები, რომლებსაც უყვართ თავიანთი ქვეყანა და იციან თავის ქვეყნის ისტორია და უნდა თუ თავისი ქვეყანა იყოს კარგი. იცოდნენ ვინ იყო ერეკლე მეფე. როგორ იყო არც ერთი ადგილი რო არ ქონდა მას სხეულზე ჭრილობის გარეშე. მით უმეტეს მაშინ ნეტა როგორ უხერხდებოდა ჭრილობ სად იყო ამდენი მედიკამენტები. ალბათ სახალხო მედიცინით კურდალობდნენ. არ მეცოდნენ ვისგან ავართ, ვინა ვართ, რა ხავართ. არ მოუყვარდეთ ეს ჩემი ქვეყანა. დამოუკიდებლობა რას ნიშნავს? თავხედობა, რასაც მინდა გავაკეთებ, როგორც მინდა გავაკეთებ, გინდა მოვკლავ, გინდა ვცემ, გინდა მოვიპარავ, რასაც მინდა ჩიშველი ვიდვე, ქუჩაში ტიტველი ვიდვე, რასაც მინდა გავაკეთებ. არ არის თავხედობა დამოუკიდებლობა. არ არის თავისუფლება თავხედობა. არავითარ შემთხვევაში. რაუბედურ დღეში ვარ და როდესაც ის ტერიტორია წაგვართვეს რუსებმა და იქ ჩვენი მიცვალებულები ეხლა რა კონცერტი ქონდათ გამართული ვითომ გავიმარჯვეთ. აი ესეთი მოტყუებულ რაღაცებზე ვის ატყუებენ? ჩვენ შტერები კი არა. და ჩვენ აი ამ დროს რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ ამბობთ რომ აი გვატყუებენ. ინგლისური კარგად არ ვიცოდეთ, მაგრამ ჩვენი ქვეყნის სიყვარული ვიცით კარგად. გვიყვარს ჩვენი ქვეყანა. გეგულება თუ მე ქალბატონო ასმათ ვინც იტყვის რომ არ მიყვარს საქართველო. ყველა ხო ამას ამბობს რომ საქართველოზე გიждდება, თუმცა რას ვხედავთ ხო? თქმა არ არის, საქმეა საჭირო. საქმე. სოლათ უნდა წამართო. მიყვარს რა, თავი უყვართ უფრო მეტად. შენი თავი კი არ უნდა გიყვარდეს ამ ქვეყანაში. შენში უნდა გიყვარდეს ეს ქვეყანა. შენ უნდა იყო ამ ქვეყნისთვის და არ ეს ქვეყანა მოიგო. შენ და შენთვის იყოს ეს ქვეყანა. გაიბერო და გასწრებაზე მიხვიდე ისე გაიბერო ამ სიმდიდრის გაგინატო რაღაცა სისულელეებისგან. არ შეიძლება ესე, უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა. იმისტი ხარ, ამისტი ხარ, ის გიყვარს, ეს გიყვარს, თუ ვიღაცისტები არის. ეს ისტორია არის დაავადება. ეს ისტორია არის დაავადება, აი მხოლოდ შენი ქვეყნის მოსწავლე. მე ამასილად ერთ ძალიან კარგ მათოს უთხარი, ვიცი რომ კარგი განათლებული და ნიჭიერი და მოყვარულია თავის ქვეყნის. მოდი არისტების პარტია შევქმნათ მეთქი. ეს ყველაზე სწორი იქნება. არისტი არა ვარ, ქვეყნისთვისა ვარ. ეს არის ყველაზე კარგი. რომ შენი ქვეყანა გიყვარდეს, შენ ქვეყნისთვის რაღაცა სასიკეთო გააკეთო. იმ ამერიკას სახეთ უნდა დაუხდე, თითი და უთხრა რატო ერევი ჩემ. მოდი არ გვინდა ამერიკელების ლანძღვა არ გვინდა ხლა ამ ეთერში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ქალბატონო ასმათ. არის ლანძღვა, კი არ ლანძღვა ამერიკელებს. ასე თუ ჩაერევა ჩემთან იმდენად ჩაერიოს რომ იგი რო გარემოს საგვარი რუსეთს გააჩეროს ის როგორმე რა. როგორ ამერიკას გააჩეროს. გაგონია ჩამოდიან ხალხი გაიკრიფა იქიდან რა არის სამაჩაბლო. საერთოდ გოში ჩამოვიდნენ უკვე ის ოხრები. კაციშვილი ვერ აჩერებს. ამას რატო ვერ აჩერებს? რატო არიან გაყრენილები? გასაგებია ქალბატონო ასმათ ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. კაკო ძნელაძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში აჭარის განათლების და სპორტის დაასრულეთ ქალბატონო. ის არის სიამოვნება, ეს არ მაინტერესებს. მე ჩემი გულის დათქვამს ვამბობ. მე ვამბობ იმას, რაც მტკივა.
ტკივა მე ჩემი ქვეყანა, ტკივა იმიტომ რომ ძალიან ცუდ დღეშია, ძალიან. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ვასპათ, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ახლა კაკო ძნელაძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში აჭარის განათლების, კულტურის, სპორტის მინისტრის მოადგილეს საღამოშიდობისა. ბატონო კაკო, მადლობა რომ მოხვედით სტუდიაში. ბატონო კაკო, რუსულ პროპაგანდაზე ვსაუბრობდით რამდენიმე წუთის წინ. რამდენად არის საფრთხის შემცვლელი ეს პროპაგანდა თქვენ ხელისუფლებას წარმოადგენთ და მინდა გკითხოთ, რამდენად აზიანებს ჩვენს ქვეყანას რუსული პროპაგანდა? ეს პროპაგანდა უკვე არ ახალია, ეს არის ძალიან ძველი, უკვე 200 წელია, 300 წელია საქართველოს აწუხებს ეგ რეალობა და მით უმეტეს ამ ბოლო 30 წლის მანძილზე ჩვენა ვართ მომსწრენი მთლიანად თაობა თუ რა დოზით და რა როგორ გითხრათ რა სიძლიერით შეგვაწუხა ყველაფერმა, რასაც ქვია რუსული პროპაგანდა. ეგ იყო საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან თავისი ინტერპრეტაცია იდეოლოგიური, აფხაზეთის ჩამოშორება, ოსეთში ომი, ყველანაირი ხელშეშლა და რომელიც დღესაც გრძელდება მეტნაკლები დოზით, რაღაც დიპლომატიური, ასე ვთქვათ, ხრიკებით, დღეს უკვე ეს მას შემდეგ, რაც 2008 წლის ომის შედეგად საერთო დაქუცმაცდა და ამოდენაური დიდი ტერიტორია წაგვართვეს, ოკუპირებული გახდა და აი ახლა დღეს რაც ხდება კიდე საზღვრებზე მავთულ ხლართებთან, ეგ არის ჩვენი ტრაგედია. ამას სხვა სახელი არ ქვია, ამას ქვია ოკუპაცია და ამას ქვია საშინელება ჩვენთვის, ჩვენი თაობისთვის, მთლიანად საქართველოსთვის. ისე გამახსენდა შარშან აი აქ ბათუმში 26 მაისს რუსული დროშები გამახსენდა. სხვა შორის კარგი რაღაც გაიხსენეთ, პატრიოტიზმზე იყო აქ საუბარი. და ერთი სიტყვა თქვეს აქ სტუდიაში მე არ მახსოვს, მე მგონი ანრიმ თქვა, რომ პატრიოტიზმი არის შედარებითი თემები. ამას ალბათ დაუბრუნდებით, რო გვეყოფა და მე მახსოვს, რომ აი შარშან მე რომ მკითხოთ რა არის პატრიოტიზმი დღეს, ეგ არის საქმე. საქმე ყველა ადამიანისა, რომელიც მეტნაკლებად თავდახრილად, ჩუმად ან სახალხოდ აკეთებს იმას. ზოგი ჩანს, ზოგი არ ჩნდება. და აი ამ რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით მე მახსოვს ერთი თემა, როდესაც აი კადრებსაც უყურებ, აქ გამოჩნდა რუსული დროშები და მე მგონი პატრიოტიზმის უბადლო კონკრეტული მესიჯი დაგვანახა თორნიკე რიჟვაძემ. და კიდე იყო ერთი, რომელიც ეხებოდა ჭადრაკის ჩემპიონატს, სადაც გამოიტანეს რუსებმა აფხაზეთისა და ოსეთის გარეშე ქართული რუკა და თორნიკე რიჟვაძემ ყოველგვარი ესეთი მკერჩი ჯიღის ცემის გარეშე აჩვენა სრულიად ქართული სახელმწიფო თავისი სრულიად ქართული მთლიანი დროშით. ეგ იყო კონკრეტული საქმე და კონკრეტული წერტილი, დიპლომატიური და ჩვენებითი კონკრეტული ამ ოკუპაციასთან მიმართებით. აი ამ იდეოლოგიის საწინააღმდეგოდ ეგ იყო იდეალური ჩვენება. ბატონო კაკო, თქვენ ეროვნული მოძრაობიდან მოდიხართ, მე რამდენადაც ვიცი და მაინტერესებს თქვენ აი როდესაც იბრძოდით საბჭოთა კავშირის დაშლისთვის, გამოდიოდით ქუჩაში, ფიქრობდით რომ აი ეს წლები ასეთი კრიტიკული იქნებოდა ქვეყნისთვის შემდეგ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ? ხო, აი მე ვთქვი რომ გვექნებოდა ალბათ დრო და კარგი კითხვა დამისვით, ველოდი ამ კითხვას. აი ეს ბოლო 30 წელი რა ჩვენს თავზე დატრიალდა, ჩემი გულის ტკივილით დიდი დრო დავკარგეთ, იმიტომ იყო ის პირველი აღტკინება, ასე ვთქვათ 9 აპრილამდე 9 აპრილის დროს და შემდეგაც. იყო ეს ერთსულოვანი ენერგეტიკული ერის ყივილი, ასე ვთქვათ, რომელიც ყველა ჩვენთაგანში სუბიექტურად აღმავლობას განიცდიდა. მაგრამ დავერიეთ შემდეგ ერთმანეთს პატრიოტიზმთან დაკავშირებით, მე ვთქვი რომ აქ ამ სტუდიაში შედარებით არიო სიტყვა გაჩნდა ეგ აზრი. მართლა შედარებით იყო, იმიტომ გაჩნდა ამის შემდეგ გაჩნდა ბარიკადული აზროვნება. ბარიკადული აზროვნება თუ იქეთ იდექი,
იყავი პატრიოტი. თუ აქეთ იქდექი, მე კონკრეტულად სამოქალაქო ომზე ვსაუბრობ ეხლა. აქაც პატრიოტი იყავი. მაგრამ დრო არის ყველაფრის მკურნალი. აბსოლუტურად დღევანდელი დღეც და თუნდაც 5 წლის უკანდელიც, თუნდაც 10 წლის წარსულიც არის ის ჩვენება თუ ვინ სად იდგა და სად არის პატრიოტიზმის ნამდვილი გამოვლინება. ამას არ აქვს კონკრეტული განსაზღვრება. იმიტომ ვერ განსაზღვრავ სად არის ეგ პატრიოტიზმი. პატრიოტიზმი მე მგონი არის ადამიანის სულში და კიდე აქ იყო ერთ სიტყვა ნათქვამი განათლება. განათლებაში, არა ბევრი წიგნების კითხვაში, არამედ შინაგან განათლებაში. და მე მგონი დღევანდელი ჩვენი სახელმწიფო და სამშობლო ჩემი არის იმ განვითარებად გზაზე, რომელიც კარგი გზით მივდივართ ნამდვილად, მაგრამ რომელიც თავის ნაყოფს ალბათ მომავალში გამოიღებს. ეგ არის დღევანდელი დრო და ჩვენი ყოფა არის უფრო განვითარებადი აზროვნებითაც, გეოგრაფიულადაც და ეკონომიკურადაც. და თავისთავად კახამაკ ახსენა ცისკარიძემ, რომ ხელოვნება და კულტურა არის პირველი და გამსაზღვრელი, რომელიც გამოავლენს ამ ჩვენ ერის სუბიექტივიზმს და ასე ვთქვათ დამალულ ეზოთერიზმს. აი ამის თქმა შეიძლება დღეს ამ სიტუაციას. და ბოლოს მინდა კითხოთ კიდევ ერთი შეკითხვა მოვასწროთ, რა თქმა უნდა შეზღუდულები ვართ დროში. რას ნიშნავს, აი ქმნით რაღაცა გმირებს, შემდეგ ვანარცხებთ ხოლმე და რასთან გვაქვს საქმე, მოჭარბებული რაღაცა შეხედულებები გვაქვს ქართველებს? ხო, აი ეგ არის ჩვენი სენი. მე თავიდანვე ვთქვი, რომ ნამდვილი პატრიოტიზმი არის საქმე. ადამიანი, რომელიც აკეთებს ჩუმად, ან ჩანს ეგ საქმე, ქალაქში, სახელმწიფოში, საზღვარგარეთ, არიან ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ და ნამდვილ ქართულ საქმეს აკეთებენ. და აი ეს მოჭარბებული ინდივიდუალიზმი, მოჭარბებული ამბიცია და თუნდაც კიდე შეიძლება ვიღაცისთვის განსაკუთრებული იყოს და უცხო, მაგრამ მე ვიტყვი, რომ მოჭარბებული სიზარმაცეც. ეგ არის ჩვენი სენი. დღევანდელი სენი. სიზარმაცე და ვერ ვხედავთ იმას, ვინც საქმეს აკეთებს ჩუმად, დაფარულად და ასე შემდეგ. და აქ კიდე სოციალურ ქსელებთან იყო საუბარი. ძალიან მოკლედ, დიახ, სოციალურ ქსელთან იყო საუბარი. მე მახსენდება, აი ჩემი მეგობრის გოგა ხაინდრავას ფანტასტიკური სიტყვები, რომ სოციალური ქსელი ამ ხრივ, ამ ზარმაცი ადამიანებისთვის არის შეუმდგარი ადამიანების მოედანი. აი ეგ არის ჩვენი ტრაგიზმი დღეს და თუ ამას ჩვენ როგორღაც გვერდს არაუვლით, ძალიან ცუდ დღეში ჩავარდებით. ნამდვილმა საქმემ უნდა გამოაჩინოს პიროვნებაც და სახელმწიფოც თავიანთ მეზობლებთან მიმართებაში. ეგ გადაგვარჩენს. აქეთკენ უნდა წავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კაკო, რომ მოვძანდით სტუდიაში და მინდა თქვენთან მოვასწრო ბოლოს შეკითხვებით. აი რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში, რომ რაღაცა ერთმანეთს ადამიანებმა პატივი უცეთ და არ იყოს მაინდა-მაინც აი ეს თავდასხმები, ადამიანების განადგურება, რაც ხდება, რასაც ვუყურებთ ხოლმე, აი თუნდაც სოციალურ ქსელში არის ადამიანების მორალური ტერორი. როგორ უნდა გამოვიდეთ აი აქედან, რომ ადამიანებმა ერთმანეთს პატივი უცეთ? განათლებაზე კი ისაუბრა, განათლების პრობლემა არისო კახა, მაგრამ მაინც ვცდილობ, რომ რაღაცნაირად გამოვიდეთ აი ამ დაპირისპირებიდან და იქნებ ქვენგან რაღაცა პასუხები მივიღეთ. განათლებას კიდევ ბევრი რამ ერთვება, იმიტომ რომ პირველ რიგში ამ შემთხვევაში უკვე გაჭირვების თემა არის, რომელიც ადამიანს უკაცრავად გაწყვეტინებს, გააგრძელებს და მე როგორც გინდა. მე კახი და მე ასევე მიზეზია გაღიზიანების, იმიტომ რომ რაღაც უსამართლობას ხედავს ვიღაცა, თუნდაც სამართლიანად, მაგრამ ანუ იგივე იცით რა არის, ყველაზე დიდი პრობლემა არის ისე როგორც ვცდილობთ, რომ კორონავირუსს დავამარცხოთ, ხო? ისევე უფრო მნიშვნელოვანი სამუშაო გვაქვს არაღიარების სინდრომზე, სინდრომის დამარცხებაზე, რაც სამწუხაროდ ქართველებს გვჭირს და საქართველოს ხშირ შემთხვევაში არასდროს ქმნიან გმირებს და თვითონვე შემდეგ ისევ ანარცხენ. ხო, ხდებით, ანუ არაღიარების სინდრომია ხომეც. ერთი მხრივ ეს არის ისი, რომ უფრო მეტს მოითხოვს და უფრო მეტი გვინდა და უფრო მალე გვინდა, რომ ეს ყველაფერი ხდებოდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ეს ზიზღის და თვითონ ეს ისევ ამ საკითხებს უკავშირდება
არაღიარების თემა არის, იქ მართლა ბევრი უსაქმურია. ელემენტარულად გაჭირვებაზე რატო გულისხმობ? სიზარმაცეც იყო აქ ნახსენები, სიზარმაცის პრობლემაც არის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ტერიტორია, რომელსაც უნდა დაცვა, რომელსაც უნდა ერთად ყოფნა. იმ ერთობის ჩვენება, რაც ჩვენს ძლიერ მხარეს აჩვენებს და უფრო მეტ ყურადღებას გამოვიჩენთ აი ამ პრობლემების წინაშე, რაც გვაქვს რეალურად, იმიტომ რომ მაგრამ წარმოიდგინეთ სოფლებში ადამიანებს ახლა გადმოდის საზღვარი და შემოდის სოფლებში და ზოგიერთ სოფელი რჩება გარეთ. ახლა რამდენჯერ უნდა თავის უბრალოდ აღარა ვართ იმ საუკუნეში, ამიტომ უფრო მეტად ალბათ ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ყურადღება ამ პრობლემის მხრივ და რაღაც რასაც საუბრობდი უკეთესობის კეთვა, უკეთესები უნდა გავხდეთ ჩვენ თვითონაც უნდა ვაჩვენოთ ასევე ჩვენს ყველა მეზობელს, რომ მათ უნდოდეთ ჩვენთან უბრალოდ სხვა ენაზე საუბარი. ახლა დავიმეორებ შეკითხვას. ხო. ფიქრობ რომ მაინც ბოლო 30 წელიც ახსენა ბატონმა კახამ, ფიქრობ რომ განსაკუთრებულად პოლიტიკური რეალობა არის ჩვენი გამხლეთში, ყველაზე მეტად რამაც ზიანი მოგვიტანა, ეს არის პოლიტიკა, სწორი არასწორი თავი დავანებოთ ამას. და დღევანდელი მწარე რეალობა იმისი რომ ახსენო საკმარისი ახსენო ენა, მამული, სარწმუნოება და ეგრევე გითვლიან სადღეგრძელოში და ლოცვაში, მასში როცა სწორედ ამის პროპაგანდა უნდა დავიწყოთ ჩვენ. ნებისმიერი სხვა პროპაგანდაზე გაცილებით წინ და გაცილებით მეტი დოზით უნდა იყოს შენი ქვეყნის პროპაგანდა, მაშინ როცა მით უმეტეს ძალიან დიდი ისტორიის მქონე ვართ, ძალიან დიდი კულტურის მქონე ვართ. ჩვენ ვართ ერი, რომელშიც ეწირებოდნენ იდეას თავისუფლება, დამოუკიდებლობა, ენა, ხო, მათ შორის 14 აპრილის ხო გვახსოვს, ხო, ის ისტორიით მაინც. შესაბამისად, დღეს შეიძლება 21 საუკუნის თანამედროვე სამყაროში არ იყოს იგივე სახის ბრძოლები, მაგრამ ის რომ შენ ამისკენ მიდრეკილი ხარ, რომ შენი ქვეყნის გაცილებით წინ წაწევა გინდა, მისი კულტურის, მისი რწმენის, ენის თუ რა მნიშვნელობა შენი ქვეყნის წარდგინება გინდა და ამას უცებ ლოცვა ან სადღეგრძელო ერქმის და უცებ ხედავ რომ დაუშვათ კრიტიკა მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიით ხდება რაღაც კონკრეტული ძალის იგივე თუნდაც მე ვიყო ამ შემთხვევაში ნებისმიერ, მაგრამ საქმე როცა მიდის შენი ქვეყნის საცავად და იქ უცებ 5 კაცია და არა 10,000, 20,000 სწორედ ეს არის ფიქრობ ჩვენი უბედურება. საბოლოო ჯამში მე მაინც მგონია რომ ჩვენ უნდა შევიყვაროთ ერთმანეთი, ჩვენ გვიყვარს ძალიან ერთმანეთი, იმიტომაც არის რომ ჩვენ გაჭირვებას ერთმანეთსაც ვერ ვიტანთ. ჩვენ იმიტომ არის რომ ერთმანეთს ღმერთმა არ გაგვიჭიროს და იმ წამს ერთმანეთს გვერდში ვუდგავართ და აუცილებლად დავამარცხებთ ყველაფერს ჩვენ წინ აღმდეგ ვინც ამოდგება, მაგრამ სიკეთეში უნდა ვისწავლოთ თავიდან, მივიწყებული უნდა გავიგვიძოთ თავიდან რომ კახას კარგი უნდა გამიხარდეს. კახა რომ წარმატებულია საქართველოს ფარგლებს მიღმა, ეს უნდა მახა, ამით უნდა ბედნიერობდე. შენი წარმატება უნდა მახარებდეს, ნებისმიერი ქართველის წარმატება უნდა ვაღიარებდე ამას და ამით უნდა ბედნიერებდე. თავიკო ჭოხონელიძე გველოდება, მინდა რომ შემოვიყვანოთ ახლა ღია ეთერში. საღამშვიდობისა ხალბატონო თამარ, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ალბათ უსმენდით ჩვენს გადაცემას. აი თქვენთვის რას ნიშნავს პატრიოტიზმი? მოგესალმებით ყველას და მინდა მოკითხვა გადავცე პირველ რიგში და მივესალმო ჩემს საყვარელ აჭარას, მივესალმო კახაბერს, მივესალმო ანრის და მოგესალმო თქვენ. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ და ვიცი რა უნდა იყოს პატრიოტიზმი თუ არა. კი, რა თქმა უნდა, ასე ფართოდ ნათქვამი დიდი სიყვარული შენი ქვეყნის. შენი ქვეყნის სიყვარული თუ არ ვლინდება საქმეში, შენი ქვეყნის სიყვარული თუ არ ვლინდება ქმედებაში, ფუჭია ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა რაღაც აგური თუ არ დავდეთ, აი ამ ჩვენი ქვეყნის სიყვარულის ფონზე და ჩვენი ქვეყნის სამსახურში არაფერი არ გამოვა და მე ვფიქრობ, რომ ჩემი აგური პირველ რიგში ჩემ ოჯახში იდება. ჩემი შვილების აღზრდით, ჩემი შვილიშვილების სწორი აღზრდით, თავისი ქვეყნის სიყვარულით, თავისი ქვეყნის ისტორიის ცოდნით, წარსულის ცოდნით, თავისი კარგით და თავისი ცუდით. და რაღაც აი ამ მაგალითზე შენი მომავლის აღზრდით, იმიტომ რომ ისინი არიან სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ქვეყანას შემდგომ უკვე კიდევ უფრო მეტ აგურს დადებენ ქვეყნის სამსახურში. პირველ რიგში მაინც პატრიოტიზმი ეს მგონია, რომ შენი საქმე უნდა აკეთო ის რაც შენ
ხელგეწიფება და რაც გევალება შენი სამშობლოს წინაშე. რამდენად უშლის აი მოკლედ რო ვთქვა. ქალბატონ თამარ, რამდენად უშლის აი ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენს დემოკრატიას სიძულვილის ენა, რომელიც ხშირად ისმის თუნდაც სოციალურ ქსელებში? ეს საერთოდ ცალკე თემა. ეს ამაზე ერთი გადაცემა მე მგონი საკმარისი არ იქნება, იცი რა, ალბათ დროა საჭიროა რომ ეს ყველაფერი ძალიან გამოვააშკარაოთ. იმიტომ რომ ესე ვიძახით რომ იცი რომ იმას რაღაცა ცუდი უთხრა, ის რაღაცა ლანძღავს, ის ცუდად ლაპარაკობს სიძულვილის ენა ზოგადად, მაგრამ იცი რა ვფიქრობ რომ იქნება რაღაცნაირად რაღაც ვიპოვოთ გამოსავალი ამის და გამოაშკარავდნენ, იცი? ესენი ბოროტები არიან უბრალოდ, მეტი არაფერი და რომელღაც უყვარს ახლა სამშობლო გამორიცხულია, მათ თავისი თავი არ უყვართ პირველ რიგში. ხა ჩვენ ამ დამოუკიდებლობაზე ვსაუბრობთ და მე მინდა რომ ხვალინდელი დღე მიულოცო მთელ საქართველოს. სიმღერით თუ მოგვილოცავთ, ბოლოს კარგი იქნება. შევეცდები, ოღონდ მითხარით, როცა იქნება თქვენი ასე ვთქვათ გადაცემის ბოლო შემახსენებ. შემოგთავაზებთ, დიახ. კი, იცი რა, მე აი მას ვიტყვი რომ უბრალოდ ეს დამოუკიდებლობა, კი გასაგებია ყველა ვლაპარაკობთ რომ აი ეს დამოუკიდებლობა ერთხელ დავკარგეთ ეს დამოუკიდებლობა. ეს ქართულმა ხალხმა რაღაცა ვფიქრობ რომ აი მე მეგონა, იმიტომ რომ ამ ხალხის ცნობიერებაში რაღაცა ღვევა გამოიწვია ამან ძალიან რთული რამ არის ეს, მაგრამ პიროვნება თუ არ არის თავისუფალი, თავისუფალი ის პიროვნება არის მონა, იმიტომ რომ დამონებულ ერში ცხოვრობს თავისთავად ამდენი პიროვნების ერთად ცხოვრება და ჩვენ მე არ მინდა რომ დამონებული ვიყო, მე არ მინდა ჩემი ერი დამონებული იყოს და როცა ჩვენ დამოუკიდებლობას ვამბობთ, ამ დამოუკიდებლობას უნდა კონდეს თავის დატვირთვა. შინაარსი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება შევინარჩუნოთ სახელმწიფოებრიობა როგორც ასეთი, იმიტომ რომ სხვადასხვა ცნებებია სამშობლო და სახელმწიფოებრიობა, ხო მართალია? სახელმწიფო და ამიტომაც აი მე ვფიქრობ რომ ჩვენთაგანმა ჩვენში უნდა ვიპოვოთ თავის უფლება, მაგრამ ეს თავის უფლება არ უნდა იყოს უზნეობის ასე ვთქვათ ქაოსში მოქცეული. პირიქით რაღაცა ჩვენშივე უნდა ვეძებოთ, აი ის რაც ძალიან გვაკლია ზოგადად. იქნებ ჯერ ჩვენში, თითოეულ ჩვენთაგანში არის ეს სირთულე. ხო და აი სირთულე კი არა ძალიან დიდი პრობლემაა და სიძულვილის ენა ეს ხო საშინელება, დამღუპველი, აი უბრალოდ დამღუპველი, რომელსაც მე აი ძალიან ხშირად მithქვამს, რომ მე მეორე თუ მესამე კლასში ასწავლიან იმ გენიალურ მართლა სიბრძნეს, რასაც ქვია ძალაერთობაშია და მე მგონი მე-11 და მე-12 კლასებში თუ არის ეს კლასი, უნდა ისწავლებოდეს, რომ კარგად შევიგრძნოთ, რაც ნიშნავს ერთად ყოფნა. და ცალკე ყოფნის სისუსტე. მადლობა და მოდით დაპირებული სიმღერა შეუსრულეთ ჩვენს მაყურებელს. კი, იცი რა, მე ეხა ვიფიქრე რა უნდა მემღერა და მაინც ალბათ ჯობია რომ ვიმღერო ყველასთვის, ანუ ყველას რო გვიყვარს იმ საქართველოსთვის და იმ საქართველოზე სიმღერა ქალბატონი ნუნუ დუღაშვილის, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა. იმისტი, ამისტი, ცუდი, კარგი, ყველა ქართველია ჩემთვის და ყველა ძალიან ძვირფასი, ამიტომ ძალიან დიდი სიამოვნებით გიმღერებთ. გასაგებია. დროებით გადავდებ ამას და სიამოვნებით მოგისმენთ ჩვენც. ქართულო მიწა აქაც და იქაც სიმართლის მეტი რამ მიძებნია თურმე რამდენი სიმღერაც მithქვამს სულ ყველა შენთვის დამიმღერნია თურმე რამდენი სიმღერაც მithქვამს სულ ყველა შენთვის დამიმღერნია ჩემო ქვეყანა შენი უღელი სულ მუდამ მედგრად მიტარებია არ დამქცეულ ვარ მოხმო უყრელი სიმღერით სევდა დამიძლევია ქართულო მიწა აქაც და იქაც სიმართლის მეტი რამ მიძებნია თურმე რამდენი სიმღერაც მithქვამს სულ ყველა შენთვის დამიმღერნია თურმე რამდენი სიმღერაც მithქვამს სულ ყველა
ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამრიკო. ძალიან კარგი საღამო მოგვიწყეთ, ძალიან კარგი საღამო მოუწყეთ აჭარის ტელევიზიის მაყურებელს. მე გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. აი ასეთი იყო თავისუფალი სივრცე, ჩვენ ერთმანეთს უკვე შევხვდებით 4 შაბათს საღამოს 9-ზე, ნახვამდის.